ახლა თუ გუსამატკე ხო, გენაცვალოს ჩემი დარჩენილი სიცოცხლის ბოლო წუთი. ისე რომ ვთქვათ, შენ რატო უნდა გენაცვალოს, მაგრამ ან ჩემი მოტანილე ვარ დებილი და ან ჩემი ფუმფულას ათამაშობ ვაიმე დედა, ეგ არ დამანახო, ტვის სისხლი მექცევა. ან ჩემი დოლი მინდა, ან ჩემი ხურმა მინდა და ვაფშეც არ მინდა არაფერი. რასაც მომიტანს ვინმე, მივაბრძანებ გარე და წაიღებს მერე ღვთისმცნიერი ვიღაცა, ვისაც აინდომება, ხო? რომ ატკენ ქალო და რომ აწყინო, რატო გადაყარაო ვარდებიო ვიღაცაზე თქვეს? შენ რა იცი, იქნება სიცოცხლე ქონდა იმ გოგოს გამწარებულ და რა თავში იხლის ახლა იმ ვარდებს, ხო? ისე რომ ვთქვათ. თორე ახლა მომიტანე მივიღებ, ჩავაწყო მაგენ და ვისუნთქებ. მაგრამ ისე რომ ვთქვათ, თუ გამამწარებს ვინმე, ხო, რა მინდა მაგის სიყვარულები, ხო? დავფიქრდით რას ვამბობ. გოგოებო, როცა ძალიან გამოხვალ წყობიდან და ცხოვრება თავზე გენგრევათ, არც იმის ვარდი გინდოდეთ, არც იმის ტაში გინდოდეთ და არც იმის გარმონი გინდოდეთ. დამიჯერეთ, რასაც გეუბნებით. ხო? ასე ახლა ორჯერ ორი ოთხი. მაწყებიდნენ და ახლა თავიდან მიმატება გამოკლება. ბაი. აბა დააცქედით ღამეც რა ლამაზი ვარ, ხო? ეს რატო ნერვებს არავის ვაშლევინებ. აი ტყლაში. მე ჯავრი არა მაქვს. გაუფრთხილდით თავი..